6 სექტემბერს პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ წინადადებით და ინიციატივით მიმართეთ საქართველოს მთავრობას და საქართველოს პარლამენტს დაიწყოთ მუშაობა თხილის სუბსიდირების საკითხზე. დღეს საქართველოს პრემიერმა მთავრობის ხდომაზე დაანონსა, რომ საქართველოს მთავრობა დაიწყებს თხილის სუბსიდირებას. Პირველ რიგში აღვნიშნავ, რომ ეს არის კარგი ინიციატივა და კარგია, რომ ხელისუფლება ჩვენს ინიციატივებს ესე უსმენს და ამ ინიციატივებს ითვალისწინებს, რადგან თხილი არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შემოსავალი, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში და განსაკუთრებით სამეგრელოსთვის და განსაკუთრებით გურიისთვის და წელს ფაქტობრივად თხილის მოსავალი რეგიონებში განადგურდა. მაგრამ თავრობის მიერ დაანონსებული ეს ინიციატივა არ არის ის, რაც საბოლოოდ დაეხმარება გლეხს და მოაგვარებს თხილის პრობლემას. თავრობის მიერ გაჟღერებული ინიციატივით თხილის სუბსიდირება ეხება თხილის წარმოებას, პირველად წარმოებას, რაც ნიშნავს თხილის მოყვანას, მოულას და ასე შემდეგ. ეს არის კონკრეტულად 500 ლარიანი ვაუჩერები და ეს ხელშეუწყობს თხილის ხარისხის გაუმჯობესებას. ცალსახად აღნიშნავთ, რომ ეს არის ძალიან კარგი და ეს იქნება შეღავათი გლეხებისთვის, მაგრამ ეს არ არის ის, რითაც უნდა გაიზარდოს თხილის ფასი ადგილობრივ ბაზარზე. საქართველოს მთავრობის მთავარი ინიციატივა მიმართული უნდა იყოს იმისკენ, რომ დღეს ბაზარი, რომელიც უკავშირდება თხილის შესყიდვას ამ ქვეყანაში, არის მონოპოლიზირებული, შესაბამისად ყველაზე ხარისხიან თხილზეც კი ფასი არ აღემატება 7 ლარს. მთავრობის მთავარი ინიციატივა უნდა იყოს ის, რომ ჩვენს გლეხებს ჰქონდეთ შესაძლებლობა ხარისხიანი თხილის პირობებში შეძლონ მაღალ ფასად ამ თხილის ჩაბარება და ამისთვის მთავრობამ უნდა უზრუნველყოს, რომ ეს მონოპოლიზაცია, რაც არის ახლა ბაზარზე და რაც უკავშირდება თხილის ქარხნებს, რომლებიც თვითონ ადგენენ მათ შესაბამის თანხას, რაფასად უნდა ჩაიბარონ თხილი, ეს შეცვალოს. სხვა შემთხვევაში ეს სუბსიდირება ვერ შეძლებს იმას, რა მიზანიც აქვს მთავრობას. მთავრობამ თქვა, რომ მათი მიზანი არის ის, რომ ხელი შეუწყონ გლეხს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მხოლოდ პირველადი წარმოების სუბსიდირებით ეს იქნება შეუძლებელი. მთავრობის მთავარი ინიციატივა, კიდევ ვიმეორებ, უნდა იყოს ის, რომ მათ შეძლონ ბაზრის დარეგულირება. და მთავარი არგუმენტი, რომ თხილის ფასი დამოკიდებული არის თურქეთის ბაზარზე, ეს არ არის ნამდვილად სწორი, იმიტომ რომ უახლოეს წარსულში ჩვენ ჰქონდა შემთხვევები, როდესაც თხილის ფასი იყო ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე ეს იყო 7 ლარი და ეს იყო აქ იყო საუბარი მათ შორის საშუალო ხარისხის თხილზე და არა უმაღლესი ხარისხის თხილზე. შესაბამისად, მთავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ეს მონოპოლიზირება ბაზრებზე, რაც თავისთავად იწვევს იმას, რომ თხილის ქარხნის მეპატრონეები ადგილზე თვითონ ადგენენ თხილის ფასს, შეცვალოს და ეს გარემო გახადოს კიდევ უფრო კონკურენტიანი.